ჩვენს ეთერში ახლა პარასკევის ტრადიციული რუბრიკის დროა, ერეს გიდს წარმოგიდგენთ შემოსავლების სამსახური. ერეს გიდის პარტნიორია შემოსავლების სამსახური. Licenzireba produktis, sertificireba saoperatsio kontroli da moțvladi pirebis datsva, arasruli chamonatvalia im miznebis, rasats lotariebis azartuli da momgebiani tamashobobis moțqobis shesakheb sakartvelos kanonshi ganxortsielebuli tsvlilebebi isakhavs miznad. Ra valdebulebebis shesruleba ekisreba azartuli da momgebiani tamashobobis organizatorebs da rogor atsarmoebs shemosavlebis samsakhuri damoqidebul da akrzalul pirtas siebis registratsias satamasho biznestan dakavshirebul sakanomdebul tsvlilebebze admin რეგისტრირების მექანიზმებზე, ამ დრომდე არსებულ სტატისტიკაზე მოწყვლადი პირებისა და მათი ოჯახის წევრებისთვის ხელმისაწვდომ ონლაინ სერვისებსა და სხვა აქტუალურ კითხვებზე პასუხებს ჩვენი სტუმრისგან მოვისმენთ ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის მეთოდოლოგიის დეპარტამენტის უფროსი ლევანტ გებუაძე იმყოფება სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ლევანტ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო ლევანტ, პირველ რიგში საუბარი დავიწყოთ 2020 და ორი წლის პირველი მარტიდან თამაშობის ორგანიზატორების გარკვეულ ახალ ვალდებულებებზე, რომელიც შევიდა ძალაში. პირველ რიგში რომ გვითხრათ, მიუხედავად იმისა, რომ 2022 წლიდან არაერთხელ გისაუბრიათ ამ თემაზე, რა სითვალისწინებს ეს აღნიშნული ცვლილება და ასევე შემოსავლების სამსახურის მიერ ადმინისტრირება როგორ ხორციელდება ამ პროცესის? Კი ბატონო, შევახსენოთ ყველას კიდევ ერთხელ, რომ იცვლება ითვალისწინებ და ასაკობრივი ზღვარის ზრდას, მაგალითად საქართველოს მოქალაქეებს 25 წლამდე აიგზალათ აზარტულ და მომგებიან თამაშობებში მონაწილეობა, ხოლო უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის ასაკობრივი ზღვარი 18 წელი გახდა. Შემოვიდა აგზალ და დამოკიდებულ პირთა სია. Ასევე სათამაშო ბიზნესის ორგანიზატორებს და აქვთ ვალდებულება აღრიცხონ ყველა შემსვლელი ფიზიკური პირის შესახებ ინფორმაცია. Ყველა მოთამაშის თაობაზე ინფორმაცია. Რაც შეეხება ადმინისტრებას, შემოსავლების სამსახური მუდმივად ახორციელებს ინფორმაციის გადამოწმებას. Თუ პირი არის აკრძალულ დამოკიდებულ პირთა სიაში, ან როგორც ვისაუბრეთ ასაკობრივი ზღვარიდან გამომდინარე 25 წლამდე არის, ხო ორგანიზატორმა ხო არ დაუშვა და ხო არ შეუშვა ისეთი პირი სათამაშოდ. Ამას ვაკეთებ სხვადასხვა მეთოდებით. ერთ-ერთი ხშირად გამოყენებული არის ეგრეთ წოდებული საკონტროლო ვიზიტები გვაქვს ჩვენ პირები, ვინც არიან დამოკიდებულ ან აკრძალულ პირთა სიაში. Ვუშვებთ ობიექტზე საკონტროლო ვიზიტის ფარგლებში, რომ შეუშვებენ სათამაშო თუ არა და ყოფილა ისეთი ფაქტები, რომ ერთეული რა თქმა უნდა, მაგრამ დაგვიჯარიმებია კიდევაც ორგანიზატორები და მინდა გითხრათ, რომ ორგანიზატორის სურვილი არ არის შეუშვას ესეთი პირები, ვინაიდან ჯარიმების ანეფართო პირობების დარღვევასაც ითვალისწინებს და სამი ჯარიმის შემდეგ მეოთხეს გამოუსწორებლად უკვე ნებართვის გაუქმებას ითვალისწინებს და გასაგებია, ანუ ჯარიმა მათთვის გამოსავალი არ არის. რა თქმა უნდა, ჯარიმა გამოსავალი არ არის. კი ბატონო, გადავიდეთ ახლა საკმაოდ სენსიტიურ თემაზე, დამოკიდებულ და აკრძალულ პირთა სიების წარმოების წესი და პირობები, რომ ვისაუბროთ ამ საკითხზე, ასევე საინტერესოა უცხოელებზე თუ ვრცელდება ეს მოწმე. კი ბატონო, დამოკიდებულ და აკრძალულ პირთა სიაში ხვდებიან საქართველოს მოქალაქეები. Აკრძალულ პირთა სია დგება სამი კომპონენტისაგან. ერთი ეს არის სოციალურად დაუცველ ოჯახების მონაცემთა ბაზაში რეგისტრირებული პირები, მეორე საჯარო მოსამსახურეები და ასევე ეროვნული მარეგისტრირებული ორგანოების თანამშრომლები. ამის აღრიცხვას ახორციელებს შემოსავლების სამსახური და მეორე დამოკიდებულ პირთა სია. აქ თავად პირი მოგმართავს განცხადებით შემოსავლების სამსახურის ნებისმიერ სერვის ცენტრს და ითხოს ჩართვა სამ სიაში, რათა მას შეეზღუდოს თამაშობებში მონაწილეობა. მეორე, როდესაც თავად არ მიდის, მაგრამ ოჯახის წევრი მიმართავს სასამართლოს და სასამართლო ბრძანების საფუძველზე ხდება პირის შეტანა. Საინტერესოა უფრო მეტი დეტალი გითხრათ რეგისტრაციის შესახებ. ალბათ უფრო მეტად საინტერესოა ოჯახის წევრს როგორ შეუძლია კონკრეტული პირის ამ სიაში ჩართვა და ასევე საინტერესოა სტატისტიკაზეც ვისაუბროთ. კი ბატონო, როდესაც პირი თავად მოგმართავს განცხადებით შეუძლია უშუალოდ ვიზიტი სერვის ცენტრში, ასევე ელექტრონულად ვიდეოზე არის საშუალები დარეგისტრირდეს, რომელიც 24/7 რეჟიმში მუშაობს, შეუძლია დარეგისტრირდეს და გადმოგზავნოს განცხადება და ავტომატურად 2 წუთში მიიღო პასუხი, რომ უკვე ამ სიაშია მოხვედრილი. Ანუ ეს მომსახურება ონლაინაც არის. რა თქმა უნდა, ონლაინ არის შესაძლებელი და ასევე როდესაც პირი თავად არ მიდის, ოჯახის წევრი როგორც აღნიშნა უკვე მიმართა სასამართლოს, სასამართლო გამოსცემს ბრძანებას და თვითონ ბრძანება არის საფუძველი, რათა შემოსავლების სამსახურმა ეს პირი ჩართოს ასევე ამ სიაში და უკვე რა თქმა უნდა ეგზალება ამ პირს მონაწილეობა მიიღოს სათამაშო ბიზნესში. რა შეეხება სტატისტიკას, დაახლოებით 20500 ფიზიკური პირია ესეთი, რომელიც დამოკიდებულ პირთა სიაში პირადი განცხადებით მოგმართა და თავად
este tot ce izguda monatelioba. Azartul tamașo bepsi xol ormuz da atam dia pezicuri piri. Romlibze tot jachi se urma mimarte sa samartuz da şe vitanet. Xol milion xuta sa tas metiaris. Vint automaturat xteba. Vint ratkma unda automaturat xteba da canonul u piri bota ugrzala mat. Da ravadit xteba ne spire biam siepsi sa interes. Ei baton xutit litovadit xteba ne am siashi da am si dan gamosla xteba orşim xovashi. Tu sa samartuz mimartuz piri rom a Am avut de samsei dan, magram aranac le samit le suadit vera mova, anu minim samit le isevaris. Dam beore rodesat mokala ke ubas tuet. Ca sa gebia, iba tono visobret, cu ein axlaiam sa itrebze, sa interesua, gegme bi raris mova valsi, tu coatam sa itrebze, mete da sa regulir bol, da u provocate si edex de gasa sulau. Cu ein competenței, spargubși, activ uradvart, controlis mi martulebit, chartulebit, da, mudmivat, periodul adva horțele, rogorț githarit. Rogorț vizite, ușualo vizite, da, se vei informații zgada dare bit, rogorț satamașo business organizator, axual de buleba, agricol se informații, da, agricol informații, epsu darept, im bazas, axal irta bazas, homararis, vidme, da, șuebuli. Meure rogorț githarit se zari sa controlo vizite bi obiecte și da, mi martulebit, ar va dunept stelobas da control da mi martulebit momovalchits viknebit katsrebi da 2022 წლიდან დღემდე რამდენი პასუხისმგებლიანი გახდა ეს ბიზნესი ამ ნაწილში რომ გითხრათ ერთია ჯარიმები და შემდეგ უკვე ლიცენზიის საკითხი როგორც აღნიშნეთ სამი ჯარიმის შემდეგ როგორია მათი დამოკიდება ნახეთ როგორც თავში აღნიშნეთ ჯარიმ არ არის გამოსავალი იმიტომ რომ სამი ჯარიმის შემდგომ მეოთხეს გამოუსწორებლობა ლიცენზიის ჩამორთმევას ითვალისწინებს ლიცენზიის მოქმედების ვადებში თუ არის პირი დაჯარიმებული ამიტომ არ არის ეს გამოსავალი მათთვის და შესაბამისად ძალიან უფრთხილდებიან და აკონტროლებენ თვითონაც ორგანიზატორები ამ ნაწილში, ვინაიდან იცი რომ ჩვენს მუდმივ კონტროლს ვახორციელებთ და ესე ვთქვათ, არ გამოგვეპარება ეს ნაწილი. კი ბატონო, და იმისათვის რომ მეტი თვალსაჩინო იყოს გემპლინგ ინდუსტრიაში მოწყვლადი პირების ჩართვის მასშტაბი, რომ გვითხრათ, ანუ მომართვიანობის დონე 2022 წლიდან დღემდე, რამდენად არის შემცირებული? Momartvianoba წლიდან წლამდე იზრდება. Ვინც ითხოს ჩართვას ამ სურვილებს. Რა თქმა უნდა, ჩართვის სურვილები იზრდებიან ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა ეს ამცირებს მოთამაშეთა რაოდენობას. Კი ბატონო, ანუ შეიძლება ითქვას რომ შედეგი მნიშვნელოვან წილად გამოიღო ამ რეგულაციაში. კანონმა ძალიან უნიკალური საშუალება მისცა ყველა მოქალაქეს, ვისაც უნდა რომ სახელმწიფომ დაიცვას მისცა საშუალება მობრძანდეს, დარეგისტრირდეს მარტივად, ჩაერთოს სიაში და სახელმწიფო უზრუნველყოს მათ დაცულობას იმისათვის რომ არ მიიღონ მონაწილეობა აზარტულ თამაშობებში და რა თქმა უნდა მოგეხსენებათ რომ ლუდომანია როგორი რთული საკითხია და არა მარტო პიროვნებას ავნებს, არამედ მის ოჯახს და კანონმა ფიქრობთ ძალიან უნიკალური საშუალება მისცა ყველას. Კი ბატონო, და ამის ადმინისტრირება სახდება თქვენ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, დაგემშვიდობებით, მაყურებელს შევახსენებ, საუბრობდით გემბლინგ ინდუსტრიაზე, ჩვენი სტუმარი იყო ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის მეთოდოლოგიის დეპარტამენტის უფროსი ლევანტ გებუაძე. ერესგიდის პარტნიორია შემოსავლების სამსახური.